Практикули კვლევა საბუნებისმეტყველო სწავლების ინოვაციისთვის კონფერენცია დასკვნით ეტაპზეა. პროექტის ფარგლებში ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში სამოდელო გაკვეთილები, სამუშაო შეხვედრები და მასტერ კლასები ჩატარდა. შეძენილია სპეციალური ლაბორატორიული ტექნიკა, რომელიც სკოლებსა და უნივერსიტეტში პრაქტიკული სწავლებისთვის გამოიყენება. Конференция შეეხება პრაქტიკული კვლევის დანერგვას სასწავლო სივრცეში და ვფიქრობთ, რომ ეს მეთოდი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქართველი მასწავლებლებისთვის, რათა მათ შეძლონ მისი დანერგვა მომავალში თავიანთ სკოლებში, საქართველოში, რათა მათ გაიუმჯობესონ თავიანთი საკუთარი პრაქტიკა. და ჩვენ ამ გამოცდილებას ასევე გამოვიყენებთ ჩვენ სტუდენტებთან, მომავალ მასწავლებლებთან, რომლებიც მუდმივად იმუშავებენ საკუთარი პრაქტიკის გაუმჯობესებაზე.